ჩემი აზრით მთელი ეს სახელმწიფო ინსპექტორის გაუქმების რაღაცნაირი ბატალია არის შირმა სინამდვილეში იმისთვის. ვიცი რო სხვა რამეა. იმისთვის, რომ სინამდვილეში დაიმალოს რეალური მიზანი თუ რა ფუჭდება ამ დაჩქარებულ მოსმენაზე ყველაზე მეტად. და სინამდვილეში ყველაზე მეტად ფუჭდება საერთო სასამართლოების შესახებ კანონი. მე გეტყვით რა გიწერიათ თქვენ განმარტებით ბარათში. რას გინდათ, რა არის მიზანი? საკმაოდ გულწრფელია ამის დამწერი პირდაპირ წერ სხვათა შორის რა უნდა სასამართლოსგან. და მოდი ეს წავიკითხოთ. მე ვიცი რომ ამას ვერ გავაჩერებ, თქვენ ეს მიღებული გაქვთ ეს გადაწყვეტილება, სწორედ ამიტომ მიხილება ახლა დაჩქარებული წესით. მაგრამ მე რო არ იყოს იმაზე ლაპარაკი, რომ ეს არ ვიცოდითო, რას დაუჭერთ ხვალ მხარს, ეგ მინდა რომ წაგიკითხოთ. კანონპროექტის მიღების შედეგად გაუმჯობესდება საერთო სასამართლოების სისტემაში არსებული საკითხების ადმინისტრებასთან დაკავშირებული შემდეგი რიგი საკითხები. კერძოდ, მოსამართლის დისციპლინური გადაცდომის და სახდელების არსებულ სახეებს დაემატება ახალი დისციპლინური გადაცდომები და სახდელები. რაც უზრუნველყოფს მოსამართლის მიერ ჩადენილ ქმედებაზე უფრო მეტად პროპორციულად რეაგირებას და დისციპლინური სახდელის უკეთ მისადაგების შესაძლებლობას. მოსამართლებისთვის შემოგაქვთ ახალი სასჯელები, რომლითაც შეიძლება მისმაზე დამხედველმა იუსტიციის საბჭომ მის დასაჯოს. ანუ ამას აკეთებთ იმისთვის, რომ მოსამართლეთა დასჯის ახალი შესაძლებლობები გაჩნდეს. შემცირდება იუსტიციის უმაღლეს საბჭოს მიერ დისციპლინურ საკითხებზე მოსამართლის მიერ გადაწყვეტილების მიღების კვორუმი. ანუ ადრე თუ ჯდით 2-13-ით, ახლა ნახევარით საბჭოს, ნახევარით დასჯით მოსამართლეებს. გაუქმდება იუსტიციის უმაღლეს საბჭოს წევრად ზედიზედ ორჯერ არჩევის დანიშვნის აკრძალვა. ანუ ის ხალხი, რომელიც გამოგადგათ და ვადით იყო აკრძალული, მათი მესამე ვადით იყოფნა. ვერ აიცით რა იქნება. არა, მე გეტყვით რა წერია, უბრალოდ გიწერია. მაიც უკაცრავად ამის დასაბუთება არის. გაზდის პროფესიული გამოცდილებისა და დამსახურების პრინციპზე დაყრდნობით იუსტიციის უმაღლეს საბჭოს დაკომპლექტებას. გეგონება მარტო ეს უშლის ხელს, რაც ახლა არის. ასევე საბჭოში ინსტიტუციური მეხსიერების შეარჩუნების შესაძლებლობას, დაზუსტება მოსამართლის საქმეთა განხილვისგან ჩამოცილების შესახებ გადაწყვეტილების მიღების საფუძვლები და დადგინდება მოსამართლის საქმეთა განხილვისგან ჩამოცილების დეტალური პროცედურა. აი ფაქ მოსამართლეთა დამონებისკენ გადადგმული კიდევ ერთი ნაბიჯია, ბატონო, კიდე ამას ვიხილავთ დაჩქარებული წესით და მთელ მედიას გარეთ, ოპოზიციურს მათ შორის, თავარი საკითხი გონია ახლა სახელმწიფო ინსპექტორის აპარატის თემა, რომელიც ცალკე აღებული პრობლემაა, მაგრამ მიზანი არის აი ეს, რომ სასამართლო კიდევ უფრო მეტად ჩაისვა ჯიბეში. ამის თქმა მინდა და უბრალოდ მინდა რომ გასაგებიათ და ამიტომ ხართ ოპოზიციაში, სხვა აზრი ქონდეთ. ბატონო გურამ, თქვენ რას ეტყვით? ბატონმა იაგომ საკმაოდ კარგად ჩამოაყალიბა ის პრინციპები, თუ რა პრინციპების გამოც უნდა მივიღოთ ჩვენ ეს ცვლილებები. ბატონო იაგო, კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ თუ ზოგადად ჩვენ გადავხედავთ ევროკავშირის წევრი ქვეყნების სასამართლო სისტემას, მართლმსაჯულებას და ასე შემდგომ, ეს პრინციპები, რაც თქვენ ახლა ჩამოაყალიბეთ, არის იქ და ჩვენ ვცდილობთ, რომ მათ შორის ვენეციის კომისიის თავის დროზე კონსულტაციების შედეგად, არ ვიცი ჩართული იყავით თუ არ იყავით, ვერ გეტყვით, მაგრამ მათ შორის ამ სადისციპლინო პროცედურების უფრო ეფექტურად ჩართვასთან დაკავშირებით ამაზეც იყოს საუბარი. თქვენ აქ ახლა ბოლომდე ვერ ჩამოაყალიბეთ, რომ მაგალითად მცირდება ის ვადები, რომელი ვადებიც არის სადისციპლინო კოლეგიაში და ეს უფრო ეფექტურია, ესეც ასევე ვენეციის კომისიის რეკომენდაციები გახლდათ. მათ შორის თქვენ თქვით, რომ ორჯერ არჩევის შესაძლებლობის შეზღუდვა უნდა გაუქმდეს. დიახ, ის თუ მაგალითად იუსტიციის საბჭოს წევრი არის პროფესიონალი, მუშაობს კარგად და ასე შემდგომ, რატომ არ უნდა გამოიყენოს ეს ქვეყანამ და სახელმწიფომ მაგალითად მეორედ? ესეც მათ შორის არის იმ კონსულტაციების შედეგი, რომელიც ჩვენ ჰქონდა ვენეციის კომისიასთან. ამიტომ ეხლა რატომ მე დიახ. ანუ მესმის, ნახეთ, ის რომ დიახ, ამიტომ ამ კანონპროექტში არის მუხლები, სადაც შედის ცვლილებები ბუნებრივი ბიუროს ფორმატში, ხა ამას მე ვერ წარმოადგენდა კომიტეტზე დღეს არის ჩან იქნება თუ ხვალ იქნება, როცა ჩაენიშნება ამას პირველი მოსმენი წარმოადგენ და ამიტომ რადგანაც ჩვენ მომავალი თვენახევრის განმავლობაში მინიმუმ ეს არ გვექნება სესია, არ იქნება საშუალება რომ თქვათ ჩვენ ეს განვიხილოთ, ამიტომ ჩვენ მომავალი წლიდან დაჩქარებული უკვე შევიდეს ეს ძალაში და აი ესეთი ფორმით რომელიც არის გავლენა ამბობ თქვენ ამის. ანუ დაჩქარებული წესით ხა მივიღოთ, რომ მე შემდგომ უკვე 1 იანვრიდან ეს კანონი როდესაც ამოქმედდება, საშუალება ექნება იუსტიციის საბჭოს, რომ აი ამ ცვლილებების შესაბამისად გასაგებია.